ომი როგორ შეიძლება კარგად გაგახსენდეს, მით უმეტეს როცა ჩემი შეფასებით ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო და არმია მთლიანად ხალხი ომისათვის არანაირად არ იყო მზად და ქაოსი იგრძნობოდა ძალიან ბევრ რამეში. თუმცა მთელი სახელმწიფოში ზოგადად სიმშვიდე რაც შეიძლებოდა რომ ეგრძნო ადამიანს, ანუ პანიკა რომ არ იყო, ეს ალბათ უფრო მეტწილად ხალხის დამსახურებაა, თუმცა ვინც საქმეში ჩახედული იყო ეს ყველაფერს ძალიან კარგად ხედავდა და აფასებდა და რა თქმა უნდა ძალიან მძიმე განცდა არის უკვე როცა წლების შემდეგ აანალიზებდა, არა მხოლოდ წლების შემდეგ, იმ დღეებშიც როცა ყველაფერს აანალიზებდით თუ რა ხდებოდა ჩვენს ირგვლივ და ჩვენს თავს, ეს ძალიან მძიმე გასახსენებელია და ორი სიტყვით ამას რა თქმა უნდა ვერ იტყვი. შეცდომები იყო დაშვებული რა თქმა უნდა. ყველაფერი უნდა გაგვეკეთებინა ჩვენ ომის ასაცილებლად და თვითონ ომი უნდა გვეწარმოებინა აბსოლუტურად სხვა სცენარით. ომი არ დაწყებულა 8 აგვისტოს ღამით. ომი ჯერ ერთი არ შეწყვეტილა. ეხლა 200 წლიანი ისტორიას თავი დავანებოთ ჩვენ და პირველ რესპუბლიკას, უბრალოდ ამ 27 წლიანი ისტორიის ანალიზი გავაკეთოთ, 27 არის თუ რამდენიც არის 90-იანების ან საბჭოთა კავშირის დაშლიდან 25 წლიანი. ომი არ შეწყვეტილა ჩვენთან მიმართებაში, ზეწოლა არ შეწყვეტილა, წნეხი საქართველოზე არ შეწყვეტილა. მთელი ამ 25 წლის მანძილზე. ეხლა მოდაში არის ეს სიტყვა ჰიბრიდული ომი, ჰიბრიდული საფრთხეები, რატომღაც ახლა ბოლო წლებში და ეს თეორია არ არის ახალი. 8 აგვისტოს წინ უძღოდა საკმაოდ დაძაბული პერიოდი და ეხლა ყველა აბრალებს კოსოვოს აღიარების თემას და პრინციპში რუსეთს ეს არ დაუმალავს და იმის შემდეგ ვინც არის მომსწრე ამ მოვლენების ეხლა თქვენ პატარები ხართ. საკმაოდ დაიძაბა ვითარება და ომის აი ამ მანქანის, დაქოქილი მანქანის, რომელიც რუსული მხრიდან, რუსეთის მხრიდან დაიქოქა, იმის შემოტრიალება უკან ალბათ შესაძლებელი იყო, თუმცა ძალიან რთული იყო. თუდი ის არის, რომ ჩვენგან მცდელობაც არ იყო ამის შემოტრიალობის, მე ამის სურვილს ვერ ხედავთ, მაგრამ ალბათ შესაძლებელი იყო. განწყობებზე გეტყვით ორ სიტყვას, ეხლა ჩვენგან რაც იყო, როცა ბიუჯეტი ჯარის იზრდება 30 ჯერ, 40 ჯერ, როცა ახალი ტექნიკის შეძენა ხდება წლების განმავლობაში, აქედანაც რაღაც რიტორიკა იყო, ახალ წელს შეხვდებით ღამით, რაღაც 1000 რაღაცები, განცხადებები კეთდებოდა და ახლაც კეთდება სხვათა შორის ჩვენ გვიყვარს ეხმაურიანი განცხადებები და ჩემი ხმა რამდენადაც შეიძლება რომ მივაწვდინო საზოგადოებას და ხელისუფლებას, ოპოზიციას, ჩემს კოლეგებს, ვცდილობ რომ ეს გავაკეთო, რომ ადგილზე ბაქი-ბუქით და რაღაც ჟღარუნით ხმაურიანი განცხადებები და არაფერი არ კეთდება. მზადებაა ჯერ საჭირო და ჩვენ იგივე დაგვემართა მაშინ და ახლა ვცდილობთ რომ აი ამ ომის სპირალში თავიდან შევყოთ თავი და აი პირველ ხვეულში უკვე შევედით. გამიგე და აი დავასრულებ უბრალოდ რო არ დარჩეს გაუცემელი პასუხი 8 აგვისტოს ომი არ დაწყებულა. სროლები იყო 7-ში ნაკლებად, მაგრამ 7-შიც იყო, 6-ში იყო სროლები, გახსოვთ თქვენ ცეცხლის შეწყვეტა ცალმხრივად ჩვენი მხრიდან ახლა რამდენად ეს მართლა იყო და გულწრფელი იყო, არ ვიცი, მაგრამ ეს განცხადებები აქედან კეთდებოდა. იქედან მსგავსი არაფერი არ ყოფილა, იქედან პირიქით იყო ეს განცხადებები, რომ თითქოს უკვე უმართავი ხდებოდა პროცესები ოსის სეპარატისტების მხრიდან და სანოთ გახიზნა ფაქტიურად და გაყვანა სამშვიდიდან ცხინვალის რეგიონიდან ოსი მოსახლეობის, რომელსაც რუსეთის დახმარებით სეპარატისტები ახორციელებდნენ. ეს რატომ ხდებოდა თუ არ იყო სამზადისი ომისათვის. ჩვენ რომ არ გავაკეთეთ, ეს მეორე მხარეა და ჩვენ სამშვიდობიან მოსახლეობასთან ბევრი შეცდომა დაუშვით მათთან მიმართებაში, მაგრამ მაგალითად ის შეიძლება რომ პირველ რიგში ინფორმირება იწყება საზოგადოების, მანამდე არის მომზადება საერთოდ ზოგადად სახელმწიფოს მოსახლეობას. აი ხლა უნდა როცა ომი არ არის, უნდა ამზადებდე ომისთვის. ეს არის სკოლებში, ეს არის სამოქალაქო თავდაცვის ღონისძიებები და უამრავი სხვა რამ. ცეცხლი პირველი აქედან არ გახსნილი.
ცეცხლი იყო საპასუხო. მასე საბრძოლო მოქმედებები შეიძლებოდა, ანუ ომი შეიძლებოდა რომ გაჩაღებულიყო 2 აგვისტოს. იმიტომ რომ 2 აგვისტოს ძალიან ინტენსიური სოფლები იყო, ამის ჩვენ თამარაშენი და სხვა სოფლები გაასწორეს მიწასთან. ამიგე და იმაზე ვილაპარაკოთ, რატომ მაინდა-მაინც 8 აგვისტოზე ლაპარაკობენ, როცა იქ საარტილერიო სისტემები განალაგა უმაღლესი მთავარსარდლის ბრძანებით ჩვენმა ჯარებმა. საქმეს ჩაუხედავი ხალხი ჭკუას გასწავლის, ანუ დღეს ხალხს გონია რომ ეხლა შეიძლება ვიხმაუროთ და ამით რაღაცას მე არ ვამბობ რომ აქტივობა არ უნდა იყოს, მაგრამ აქტივობას აქვს თავისი ფორმა და ადგილი და დრო. ხო და არა, მაგ აქტივობაზე ცალკე შეიძლება ვილაპარაკოთ და ზუსტად ეს დამიწერეს ეხლა მე ვინც მიცნობს, კარგად უნდა იცოდეს რომ ეხლა ოღონდ რუსები არ გავაღიზიანოთ და ეს მე ჩემზე არ უნდა დაწერო. მე საკმარისად მწვავედ წერ, გინდ ხელისუფლების მიმართ და ვსაუბრობ, გინდ ყოფილი ხელისუფლების და მანამდელი ხელისუფლების მიმართაც და მომავალში რომელიც იქნება იმათ მიმართაც თუ რაიმე არასწორი იქნება დავწერ და ვიტყვი და ანალოგიურად ჩემი კოლეგების ან ოპოზიციური ძალების მიმართ და ასე შემდეგ. არავინ რა მაქვს მოსარიდებელი, ჩვენ ლაპარაკობთ ჩვენს ქვეყანაზე. რიტორიკით სრულად შესაძლებელია რომ ახალ ომში გავხვიოთ თავი. და არა ვარ წინააღმდეგ უბრალოდ ის ხალხი, ვინც ხმაურობს დღეს მერე სად იქნებიან ომი რო დაიწყება. და ერთ შევახსენე უბრალოდ არის ძალიან ეხლა ცნობილი ფრაზა არის. ფრაზა კი არა, უბრალოდ ერთ-ერთი წესი და კანონია ომის წარმოების, რომელიც სუნძის აქვს ძალიან კარგად ჩამოყალიბებული. კიდევ ამბობ მე ახლა ჩემ კოლეგებთან ბოდიში ვიხდი რომ რაღაც გაცვეთილ ფრაზებს მოვიშველი, მაგრამ ამით გიპასუხებთ უბრალოდ სხვაგვარად აი იმ რეალობას, რომელშიც ჩვენ ვიყავით აგვისტოში და იმ სხვაგვარად იმ კითხვაზე ვერ გიპასუხებთ ამაზე ლაკონურად. აი ასეთი მოსაზრება არის, უბრალოდ რჩევა არის ომის წარმოების კანონებში, რომელიც მას ძალიან კარგად აქვს ჩამოყალიბებული. თუ მოწინააღმდეგეზე 5-ჯერ მეტი ძალა გაქვს, ალყა შემოარტყი და გაანადგურე. თუ 3-ჯერ მეტი ძალა გაქვს, შეუტიე. ხო ხტებით სხვაობას ალყის შემორტყმას და შეტევას შორის. თუ თანაბარი ძალები გაქვს, შვაზე გახლიჩე, გაარღვე, ცალ-ცალკე გაანადგურე. თუ ნაკლები ძალა გაქვს, იბრძოლე, ანუ კი არ დაყარო ფარხმალი კი არ გაიქცე, იბრძოლე, თუ ნაკლები ძალა გაქვს. და თუ ვარეს სიტუაციაში ხარ, შეეცადე ომი თავიდან აიცილო. აი 5 ვარიანტია. ამ 5 ვარიანტში შეაფასონ კოლეგებმა, პოლიტიკოსებმა რა სიტუაციაში ვიმყოფებოდი ჩვენ აგვისტოში. მე ვთვლი რომ მე-5 ვარიანტი გქონდა. თუ ვინმე თვლის რომ ჩვენ აგვისტოში ვიყავით თანაბარ სიტუაციაში, ანუ ოდნავ ნაკლები ძალები გქონდა რუსებთან შედარებით, ხო? მაშინ არ ვიცი, მაშინ შეიძლებოდა რომ გვებრძოლა. ომი როცა იწყება უნდა იბრძოლო, მაგრამ ომის წინა პერიოდში უნდა შეეცადო ყველანაირად, რომ ომი არ მომხდარიყო. გაკეთებული იყო დღეს ახლა ამის ლაპარაკს აზრი არ აქვს, თუმცა ხალხი ამაზეც უნდა მუშაობდნენ კოლეგები ჩემი და მსგავს სიტუაციებში ახლა ჩვენ შეიძლება რომ მსგავსი სცენარით წავიდეთ. და აი მეორედ რო არ წავიდეთ ამ სცენარით, მიტომ ვამახვილებ ამაზე ყურადღებას. მაგრამ იმას ხას უსვა მე რომ ცეცხლის გახსნა ის არ არის მთავარი მომენტი 8 აგვისტოსი. აი საარტილერიო სისტემები, რომელიც ესე ძალიან მოწონს რუსულ მედიას და მუდმივად ატრიალებენ. იმით შეიძლება ცხელი ფაზა დაიწყო, მაგრამ სროლები იყო მინიმუმ 2 კვირის განმავლობაში, თითქმის ყოველ დღე. და მანამდე იყო რაკეტების ჩამოყრა ჩვენთან და 1000 სხვა და იყო განცხადებაც ლავროვის 2007 წელს, რომელიც ფაქტიურად იყო წინასაომარი გაფრთხილება ორ სახელმწიფოს შორის. მსგავსი რა მარკეტება მე ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს, პატარა ასაკის აღარ ვარ და ომები როგორ იწყება ვიცი და ის იყო წინასაომარი გაფრთხილება რუსეთის, როცა მან განაცხადა აღიარა 425-ის შემოფრენა ჩვენ საჰაერო სივრცეში. მსგავსი სტრესი ბიზნესზე. დიალოგის საშუალება იყო დღეს ამ დიალოგის დაწყება არის ძალიან რთული, რადგან ისევ შევედით ჩვენ საკმაოდ აგრესიულ რიტორიკაში ერთმანეთთან. საინფორმაციო ფონი რუსულ სივრცეში ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტის შემდეგ ძალიან შეიცვალა და ამაში ჩვენს დავეხმარეთ აქედან რაღაც უაზრო გამომწვევი განცხადებებით. მე არ მიყვარს ეს გამომწვევი განცხადებები.
მით უმეტეს იმ სიტუაციაში, როცა იმ 5 ვარიანტიდან რომელიც გითხარით, მე-5 ვარიანტში ვიმყოფებით, ხო? კიდევ ამბობ, რომ თუ კი ვინმეს ომის სურვილი აქვს, მე თანახმავარ და ვიომოთ. თუ ამისათვის ისინი პასუხს იღებენ თავის თავზე პასუხისგებლობას, რომ ზათავარ ჩვენ მაგისათვის, კი ბატონო, რა პრობლემა არის? მაგრამ თუ იცი რომ ზათავარ ხარ და თუ ამაზე პასუხისგებლობას ვერ იღებ, ეს ანაბანანი ორჯერ-ორია ეს. მაშინ ცოტა დიპლომატია რის თვინ არის და საერთოდ დიპლომატია რას გულისხმობს? დიპლომატი იმას ლაპარაკობს, რასაც ფიქრობს. და ჩვენ რატო გვაკერია პირზე ის, ვისი ლაპარაკიც არ შეიძლება და ესა 25 წელი ასე ვართ. ომის დაწყებას აქვს თავისი პირობები. შენთვის ხელსაყრელი პირობები უნდა იყოს. რომ თავი შეყო ომში. და კარგად დასხდენ და შეაფასონ, არის ჩვენთვის ხელსაყრელი პირობები იმისთვის, რომ რაღაც აგრესიულები ვიყვეთ. და არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ რა არის იმისათვის გასაკეთებელი, აი ჩვენ გავირბინეთ 2008 წელი და უბრალოდ უკან დავბრუნდეთ მხოლოდ იმ კითხვაზე პასუხის გასაცემად, რომ გამოვიტანეთ გაკვეთილები სახელმწიფოს რა, აი დავანებოთ არმიას თავი. სამოქალაქო თავდაცვის კუთხით ყველაფერი ქონდა გაკეთებული? არაფერი არ ქონდა გაკეთებული. სახანძროების და მისი რა ქვია, სასწრაფო დახმარების გარდა რაიმე გვაქვს, რა სჭირდება იმისათვის, რომ მოსახლეობამ ელემენტარულად სხვადასხვა პირობებში თავი, დაცულად ომის დროს ვერ იგრძნობს თავს, მაგრამ თავი რო შეაფაროს სადმე. შეტყობინებები იყვეს, პროდუქტების მარაგები იყვეს, საწვავის მარაგები იყვეს. უამრავი ხალხი არის, უამრავი ლექცია შეიძლება წავიკითხოთ ერთვიანი ამ თემაზე. თილები არ გამოგვაქვს, ჭკუას ვერ ვსწავლობთ. და ახლიდან იგივე იმაში ვართ, რა ქვია, ახლა რაღაც თაობა წამოიზარდა, რომელიც თაობაც ფიქრობს, რომ ახლა ჩვენ მაგრები ვარ და იმათ შეეშალათ და ჩვენ ახლა დედასუტირებ. მიდი აბა, გამტერი ვარ ქვეყნის, როცა ვამბობ, რომ ცოტა გააზრებულად ვიმოქმედოთ. მუხლებზე დაჩოქვას კი ავლაპარაკობ, გააზრებულად მოქმედებებს ლაპარაკობ. დაელაპარაკონ თავდაცვის მინისტრის ხელისუფლება შევიდეთ, ვისაც აქვს ამის უფლება, რომ მიიღონ ინფორმაცია, მე მაქვს ინფორმაციები. ძალიან ბევრი რამ ჭირდება სახელმწიფოს დღეს, რომ დადგეს ფეხზე. მინდა ვილაპარაკო მე ახლა ბრძოლის უნარიანობა, მზადყოფნა არმიის და რაღაც ამ თემებს არ ვეხები ხოლმე. ჩვენ წინასაუბარ შეხვედრისაც გქონდა ამ თემებზე საუბარი, არის რაღაც გარკვეული თემები, რომელზეც ღიად არ ლაპარაკობ. რუსეთი აი ოცნებობს იმაზე, რომ სრული პასუხისგებლობით გეუბნები. და ჩაითრიოს საქართველოს მეორე ომში და ძალიან დიდი ეკონომიკური ზარალი მიაყენოს სახელმწიფოს, რომ მერე კიდე წლები დაგვჭირდეს ჩვენ ერთზე დასაქმება. აი ამაზე ლაპარაკობ მე თორე. აზია ლაპარაკი თუ გსურს, ერთი 500 კაცი მაინც მეგულება ისეთი გამოცდილები, რომლებიც დღეს ჯარში არ არიან, რომლებიც შეიკრიბება და ერთ სერიოზული ძალა იქნება ომისათვის. და დაუდგება გვერდით სახელმწიფოს, მაგრამ მე რა საკმარისია, არ არის საკმარისი. ამ დღეებში გქონდა რაღაც შეხვედრები და საუბარია ეს სტრატეგიის შემუშავებაზე, რაღაც სტრატეგიები რაღაც დოკუმენტები შეიმუშავეს აგვისტოს ომის შემდეგ დეოკუპაციის კუთხით. ამოსაღები არის ეს დოკუმენტები და სერიოზულად არის გასაახლებელი, რადგან ვითარება შეიცვალა. შესაძლოა სამთავრობო სტრუქტურები ამაზე მუშაობენ და მე არა ვარ ჩახედული, რადგან ამ დოკუმენტების დიდი ნაწილი რა თქმა უნდა დახურული იქნება და ეხლა მედიით ვერ განიხილავენ რას აკეთებს სახელმწიფო იმისათვის რომ დეოკუპაცია მოახდინოს. ანუ ეს არის ერთი მიმართულება, რჩევა რომ თუ ამაზე არ მუშაობენ, რა თქმა უნდა დაიწყონ მუშაობა, მაგრამ აქვს იმედი რომ სხვადასხვა სტრუქტურებში მიდის ამ საკითხებზე მუშაობა და მსჯელობა. მეორე ეს არის ეკონომიკური განვითარების გაძლიერება, გაგრძელება, რადგან ეკონომიკური მდგომარეობა სახელმწიფოს მისი სიძლიერე არის საფუძველი იმისი, რომ ჩვენ ერთი ანუ მშვიდობიანი გზით მოვაგვაროთ კონფლიქტი და თუ ჩაგვითრიეს ომში, ეკონომიკურად ძლიერი უნდა იყო, რომ ეკონომიკა არ ჩამოგეშალოს.
და შევაფასოთ უბრალოდ დღევანდელ სიტუაციაში რა მოხდება. ჩვენ მეორე ომში რო გავხვიოთ თავი. ესამე აი ამ სტრატეგიაში ცალკე უნდა იყოს გამოყოფილი, რადგან მე რამდენადაც ფლობ ინფორმაციებს, რაც იყო მაშინ გააზრებული და გაწერილი, მეტი ღონისძიებებია ჩასადები ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური ურთიერთობების აღსადგენად. და საერთოდ ბევრი კეთება მე არ მინდა რომ თქვა და ეს პროგრამები რაც არის სოციალური პროგრამები ოკუპირებული მოსახლეობის მიმართ რაც კეთება ეს ძალიან მნიშვნელოვანია და უფრო მეტი უნდა გაკეთდეს კულტურული ხაზით, ისტორიის ხაზით და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რამაა გასაკეთებელი, ვიცი რაღაცეები კეთება, მაქვს კონტაქტები, ამის ჩამოთვლა შორს აგვიყვანს და არის შესაბამისი უწყებები და მათ შეუძლიათ ამ თემაზე ისაუბრონ. უამრავი ღონისძიება ტარდება და კარგი იქნება თუ მედია სხვათა შორის თვითონაც გახდება აქტიური და ამ ინფორმაციას მე მესმის რომ ეს ხელისუფლებიდან უნდა მოდიოდეს, მაგრამ სხვათა შორის არის ღონისძიებები, რომლებსაც ახორციელებს სახელმწიფო და იმის გაპიარება არ არის მიზანშეწონილი, რადგან თვითონ იმ მოსახლეობას იქ ადგილზე შეუქმნით პრობლემებს. ანუ ასეთი ისიც არის. აუცილებელია რამდენადაც ახლა ეს მოსაწონად თუ პირიქით არ უნდა ჟღერდეს ვინმესთვის დიალოგის მიღწევა, ოღონდ კიდევ ამბობ აი ძალიან ცუდი ფონი არის ახლა დიალოგისათვის, მაგრამ ამას მომზადება ჭირდება. დიალოგი აუცილებელი არის. საუბარი მოყვარესთან და ძმასთან რა მაქვს, რა თქმა უნდა დიალოგიც მაქვს და აქ ზუსტად იმაზეა საუბარი. დიალოგი ჭირდება იმ სახელმწიფოსთან, რომელთანაც არა გაქვს დიპლომატიური ურთიერთობა და გაქვს მტრული დამოკიდებულება. რა ფორმით, როგორ, რანაირად ახალი ფორმატები შეიქმნება, უფრო დონე აიწევს ამისი წარმომადგენლობის თუ როგორც იქნება, ეგ სხვა თემაა, მაგრამ ის რომ გასააქტიურებელია დღეს დიალოგი რუსეთთან, ამაში ვარ 100% დარწმუნებული. დიალოგი როგორც მინიმუმ არის მშვიდობის შენარჩუნების ერთ-ერთი ყველაზე საიმედო გზა. ვიმეორებ, ომი ვისაც უნდა ვიომოთ. მაგრამ ამას ომის წარმოებას, დაწყებას მისას აქვს თავისი პირობები და დრო და ვისაც უნდა ჩაუტარებ ამ თემაზე ლექციას, როდის უნდა დაიწყო ომი. აი ამ ხალხს გულისხმობ მე, რომლებიც ძალიან კიჟინებენ, არ მინდა ცუდ სიტყვები ვიხმარო, მაგრამ სხვა არ მომივიდა ახლა უცებ თავში. აი ეს არის ძირითადი და რა თქმა უნდა ყოველთვის ვიმეორებ ამას თავდაცვის უნარიანობის და თავდაცვის და უსაფრთხოების სისტემის გაძლიერებაზე მუშაობა. აუცილებლად. ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი. აი ძალიან ბევრი რამ. ამ ეტაპზე შევაფასებდი იმას, რომ საინფორმაციო ფონი ნელ-ნელა იცვლება, რუსულ საინფორმაციო ფონს გულისხმობ და მე არ ვამბობ ახლა რომ მათი მხრიდან აგრესიულობა არასდროს არ ყოფილა. ყოველთვის იყო, უბრალოდ იყო პერიოდები, როცა თავს იკავებდნენ თავის გეგმების და დამოკიდებულების გამომჟღავნებისგან, ამ ბოლო დღეების განმავლობაში აიშვეს პირდაპირ და ჯერჯერობით ხელფაზაში გადასვლის სიგნალებს მათი მხრიდან ვერ ვამჩნევ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ახალი სცენარების დამუშავებას დაიწყებენ. მე ნებისმიერ შეარაღებულ ძალებში და ყველა დონეზე, აი დაწყებული გენერალური შტაბიდან და ქვემოთ მოდის შემდეგ სამხედრო ოლქებია, ხო? ოლქებში არის დივიზიები, ბრიგადები და ასე შემდეგ. აი ყველა ამ ინსტანციაში, ყველა შტაბში დღეს მათი პასუხისგებლობის მიმართულებაზე საბრძოლო მოქმედებების გეგმა. ასეთი გეგმა არის სამხრეთ სამხედრო ოლქში, ასეთი გეგმა არის ოლქში შემავალ ყველა არმიაში. 4 არმია დღეს სამხედრო ოლქში, ასეთი გეგმები შედის ყველა დივიზიებში და ასე შემდეგ. მაგრამ სამხედროებს უფრო მშრალი სცენარები აქვს, ასე ვთქვათ.
მაგრამ იმისათვის რომ ეს სამხედრო მანქანა ამოქმედდეს უკვე სხვა ეშელონებში და სხვა სტრუქტურებში იწერება უფრო ბრწყალებში დახვეწილი სცენარები. პროვოკაციების დასაწყება, დროდის რა მოქმედონ, ნაციონალური საკითხი წამოწიონ თუ საზღვარზე გაართულონ თუ ეკონომიკური პრობლემები შეგვიქმნან თუ სხვადასხვა. ხო? აი დარწმუნებული ვარ, ახლა მიდის ამ ახალ სცენარებზე მუშაობა. ცევა არის კიდევ რომ ჩვენმა ხელისუფლებამ დაიწყოს გააქტიუროს ესეთი ანალიზი ყოველთვის კეთდება ახლა მე ჩახედული ვარ ამაში ვიყავი ყოველთვის და ვიცი როგორც არის ეს მუდმივი პროცესია მაგრამ გააქტიურონ ანალიტიკური საქმიანობა იმ კუთხით თუ რა სცენარები შეიძლება განვითარდეს და რა შეიძლება ჩვენ ამას დაუპირისპიროთ და როგორ ავიშოროთ ყველა ჩვენთვის არასასურველი სცენარი თავით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შევეშვათ სხვადასხვა სცენარების წერას მედიას ღია სივრცეში. იმის გამო კი არა რომ ამას ისინი ვერ მოიფიქრებენ. არა ხელსაყრელია უბრალოდ როცა ჩვენ თვითონ ვქმნით საინფორმაციო ველზე ამ დაპირისპირების ფონს არ არის ეს ხელსაყრელი. მაგის ფუფუნება აქვს დიდ სახელმწიფოებს. ომის აშორებაცილების ერთ-ერთი ზუსტად შემადგენელი ნაწილი არის ამ ნორმალური საინფორმაციო ფონის შექმნა. თუ როგორც მინიმუმ ოკუპაციის თემას არ გავიტანთ ერთმანეთთან დაპირისპირების დღის წესრიგიდან, ჩვენ ვერაფერს ვერ მივაღწევთ. და ამით ძალიან კარგად სარგებლობენ გარედან. აბსოლუტურად ყველა განცხადებას აანალიზებენ. აბსოლუტურად ყველა ჩინოვნიკის, ყველა ექსპერტის, ყველა მედია საშუალებას უყურებენ. უზარმაზარ თანხებს ხარჯავენ მედია მონიტორინგზე. უზარმაზარ თანხებს ხარჯავენ საინფორმაციო ომისათვის. ათასობით ადამიანი ყავთ მხოლოდ სოციალურ ქსელებში იმისათვის, რომ თავისი საინფორმაციო პოლიტიკა და თავის პროპაგანდა გაატარონ. ჩვენგან განსხვავებით. ჩვენ ამ კუთხით ვართ საერთოდ არაორგანიზებულები. ეს არის ორგანიზებული პროპაგანდა ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან არაორგანიზებული ერთმანეთთან დაპირისპირებული საზოგადოება და შეიძლება ითქვას ხანდახან შუაზე გახლეჩი